მეცხრე არს მუშაობაში ხელი ისევ შეუშალეს ამჯერად შემთხვევა ნუკრიანში მოხდა კონტროლის ბალტის ყოფილი თავმჯდომარე ლევან ბეჟაშვილი სოფლის მცხოვრებლებს ხვდებოდა რა დროსაც ადგილზე სამარშუტო ტაქსებით მოყვანილი აქტივისტები გამოჩნდნენ ნუკრიანში მობილიზებული იყვნენ ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრები რომლებმაც ჩვენს გადამღებ ჯგუფს გადაღებისა და მუშაობის საშუალება არმისცეს მეცხრე არხის ჟურნალისტმა დახმარებისთვის პოლიციასაც მიმართა თუმცა მოთხოვნას სამართალ დამცველების მხრიდან რეაგირება არ მოხოლია შენ ახალი ჟურნალისტიკის ანტისახე და აი რო წახვედი და თქვი რომ ნათიაო დამდევსო და იძახსო შენ და ჟურნალისტობა უნდა ვისწავლო კარგად ვერ მიგიტანი ადგილამდე ამბავი ეწובה იმდენი მეხსიერებაც არ აქვს უნდა მიყვიდე და უთხრა ნათიამ ასე მითხრა რომ მე შენ იმიტომ და ვისწავლო როგორი ჟურნალისტი არ უნდა ვიყო ჩვენი თავარი ამოცანა არის ეხლა ამ წელს რომ ფევავს გურჯაანის ყვარელის ლაგოდეხის მოსახლეობა დაზარალებული მოსახლეობა მიიღოს ადეკვატური დახმარება მთავრობისგან კომპენსაციების სახით და სხვადასხვა დახმარებების სახით ის რო პროცესში ვარ ჩართული ამ პროცესის პარალელურად მე ასე როგორც პრეზიდენტი საავადმყოფოელი ვდები მოსახლეობას კახეთის სხვა რაიონებშიც რომ ვიცოდეთ რეალურად მოსახლეობას რა აწუხებს